და ამ წუთებში პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე ჟურნალისტებთან აკეთებს კომენტარს პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. სიტყვის მთავარი აქცენტები თქვენ თქვით, რომ საქართველო ამ პროცესში იქნება მოწინავე პოზიციებზე, როგორც კანონმდებლობის, ისე მიღებული ცნილებების თვალსაზრისით. რა იყო მთავარი აქცენტი, რაზეც დღეს ფოკუსირება გამოიყენა? პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ კონფერენცია იყო ძალიან მაღალ დონეზე ორგანიზებული, რაც მინდა მეულოცო ჩვენს აზერბაიჯანელ მეგობრებს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენს რეგიონში ტარდება ეს მნიშვნელოვანი ღონისძიება. რაც შეეხება ჩვენს გზავნილებს, თქვენ როგორც მოგახსენებათ, საქართველოს ძალიან დიდ ყურადღებას უთმობს, ზოგადად გარემოსდაცვის საკითხებს, ეკოლოგიის საკითხებს. ჩვენს კონსტიტუციაში არის უმაღლეს დონეზე გარანტირებული შესაბამისი ძირითადი უფლება და რა თქმა უნდა ყველაფერი გაკეთება იმისათვის, რომ შესაბამისი მიზნები იქნეს მიღწეული. ამ კუთხით ჩვენ აქტიურად ვითანამშრომლობთ, რა თქმა უნდა, გაეროსთან, ასევე ევროკავშირთან, როგორც მოგეხსენებათ, მუდმივ რეჟიმში მიმდინარეობს ჩვენი კანონმდებლობის და სტანდარტების დაახლოება ევროპულ კანონმდებლობასთან და სტანდარტებთან. ეს არის, რა თქმა უნდა, ჩვენი მთავარი გზავნილი. რომ შევაჯამოთ ეს ორდღიანი ღონისძიებები, ბატონო ირაკლი, მქონდათ შესაძლებლობა, რომ ორი გამოსვლა, ქვეყნის ვალდებულებებზე, სამხრეთის ვალდებულებებზე საუბარი, კომუნიკაცია ლიდერებს, მოკლედ ამიტომ გამოყოფილი ხარ თამაში. კი, სხვადასხვა კუთხით იყო მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, ჩვენი მონაწილეობა ამ კონფერენციაში. ერთი, რომ მთავარ თემებზე ქონდა, რა თქმა უნდა, საუბარი, რაც უკავშირდება გარემოსდაცვას, რაც უკავშირდება ეკოლოგიის საკითხებს, მაგრამ ამასთან ერთად ჩვენ ასეთ ფორმატებში გვაქვს საშუალება, რომ ჩვენს პარტნიორებს სხვადასხვა ქვეყნიდან გავესაუბროთ სხვადასხვა თემასთან დაკავშირებით. აქაც ქონდა არაერთ ლიდერთან საუბარი იმ თემებზე, რომლებიც უკავშირდება ჩვენს ქვეყანას, ჩვენი ქვეყნის გარშემო პოლიტიკურ პროცესებს და ნუ ეს ფორმატი მაქსიმალურად გამოვიყენეთ ამისთვის. ბატონ პრემიერო, რამდენიმე კითხვას დაგისვათ საქართველოს მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით. პირველი მინდა კითხვა გამჭირვალობის და ლგბტ კანონებთან დაკავშირებით. ამ კანონების გაუქმებას ითხოვენ არა მხოლოდ საქართველოს, არამედ ქვეყნის გარეთ და ქვეყნის ევროპულ მომავალსაც უკავშირებენ. არსებობს თუ არა რეალურად ასეთი კავშირები და არის თუ არა ეს მუქარის პოზიცია? ამ კანონებთან დაკავშირებით ჩვენ გვაქვს ძალიან კარგიო პოზიცია. რაც შეეხება გამჭრელობას, ჩვენ თუ დაგვიმტკიცებენ, რომ NGO-ების ფუნდოვანება არის უკეთესი, ვიდრე მათი გამჭრელობა, კი ბატონო, მიმსვლელოთ ამ თემასთან დაკავშირებით. მეორე, რაც შეეხება კანონს პროპაგანდის წინააღმდეგ, ახაც თუ დაგვიმტკიცებენ, რომელიმე პროექტთან მიმართებით, რომ აქ რაიმე წინააღმდეგება სამართლებრივ პრინციპებს ან ზოგად ღირებულებებს, კი ბატონო, მაგრამ ახაც საჭიროა სიღრმისეული მსჯელობა ამ თემებთან დაკავშირებით. ჩვენ ყოველთვის ვიყავით მზად სიღრმისეული დისკუსიისთვის, საჯარო დისკუსიისთვის. საზოგადოების თვალწინ სასურველია წარიმართოს ეს დისკუსია. თუ იქნება ასეთი დისკუსია, ჩვენ ყველაფრისთვის ვართ აბსოლუტურად ღია, მაგრამ თავარია წარიმართოს არგუმენტებზე დაფუძნებული დისკუსია ერთთან მეორე საკითხთან დაკავშირებით. ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ჩვენი მხრიდან იქნება უზრუნველყოფილი სრული ღიაობა. სიების ჩახსნა არ ჩახსნასთან დაკავშირებით ალბათ ადევნებთ ხომ პროცესს მიმართეს პოლიტიკურმა პარტიებმა, თუმცა ცესკოს არ აქვს კანონმდებლობით ეს ვალდებულება, შესაძლებლობა რომ ჩაიხსნა სიები. როგორ ფიქრობთ, რა ცდილობა არის თქვენი ოპონენტების მიმართ? არის უარა ეს გადაწყვეტა, რომ ცალკეულმა ადამიანებმა არ მიიღონ პარლამენტში შესვლის გადაწყვეტილება? ნუ თქვენ როგორც მოგეხსენებათ, საქართველოს კონსტიტუცია და კანონმდებლობა შეიცავს საბოტაჟის საწინააღმდეგო მექანიზმებს. ჩვენ ეს მექანიზმები გამოვიყენეთ 4 წლის წინაც და გამოვიყენებთ, რა თქმა უნდა, ახლაც. აქედან გამომდინარე, ასეთი ნაბიჯები, რაც ქვეყნის კანონმდებლობას ეწინააღმდეგება, რა თქმა უნდა, მხოლოდ და მხოლოდ პიარულ, ასე ვთქვათ, მიზნებზეა გათვლილი. მეტი დატვირთვა ამას ბუნებრივია ვერ ექნება. ყველა მიცის, რომ პარლამენტის პირველ შეგრებამდე სიების შახსნა არის შეუძლებელი. შესაბამისად, როცა გამართება პარლამენტის პირველი სესია, ყველა დეპუტატის უფლებამოსილება იქნება ცნობილი. ამის შემდეგ თუ ვინმე სურს მიმართოს საქართველოს პარლამენტს ან ცესკოს სიების შახსნასთან დაკავშირებით, მანდატის შეწყვეტასთან დაკავშირებით, კი ბატონო, შეუძლიათ გააკეთონ, მაგრამ ეს ხდება მხოლოდ პარლამენტის პირველი სესიის შემდეგ. პროკურატურაში რადგან პარლამენტი სესიაზე საუბრობთ? ის საერთაშორისო გამჭირვალობა ისე ცდილობს საზოგადოება დაარწმუნოს, რომ თვითონ სტომა ვერ შედგება პრეზიდენტის მოწვევის გარეშე. რა არის რეალური მიზანი, როცა კონსტიტუციაც და კანონიც ამ მხრივ ყველაფერს ნაკლად ამბობს? საქართველოს კონსტიტუციაში ძალიან კაფიო წერია, რომ პარლამენტის პირველი სხდომა არჩევნების შემდეგ უნდა შედგეს შემაჯამებელი ოქნის გამოქვეყნებიდან არა უგვიანეს 10 დღისა. ეს არის კონსტიტუციაში.
რა თქმა უნდა პრეზიდენტის აქტი ვერავითარ შემთხვევაში ვერ გადაფარავს საქართველოს კონსტიტუციას, ვინც ერკვევა ელემენტარულ იურისპრუდენციაში, რა თქმა უნდა დაადასტურებს იმას, რომ სწორედ საქართველოს კონსტიტუცია გადაფარავს პრეზიდენტის აქტს. აქედან გამომდინარე, თუ ვინმე საპირისპირო სამტკიცებს, მას აქვს პრობლემა ან კვალიფიკაციასთან, ან კეთილსინდისიერებასთან, ან ორივესთან ერთად. ბატონო, ოპოზიციის ლეგიტიმაციას არ მისცემენ, როგორ შეაფასა თავფაქტს? პარლამენტს არ ჭირდება ოპოზიციის ლეგიტიმაცია, შემიძლია გითხრათ ძალიან კაფიოდ. პარლამენტს ჭირდება ქართველი ხალხის ლეგიტიმაცია. ქართულმა ხალხმა მიანიჭა საქართველოს პარლამენტს ლეგიტიმაცია და საპარლამენტო უმრავლესობას მიანიჭა შესაბამისი ლეგიტიმაცია. რაც შეეხება ოპოზიციას, თუ ოპოზიცია უარს ეთქვის იმ მანდატებზე, რომელიც მას მიანიჭა საზოგადოების შესაბამისმა ნაწილმა, ამით ისინი მათ ხარდამჭერებს მიაყენებენ, რა თქმა უნდა, შეურაცხყოფას. თუმცა ეს მათი საქმეა. ჩვენ ხედავთ, რომ დღითი დღე ოპოზიცია კიდევ უფრო მეტად იფუჭებს საკუთარ რეპუტაციას და საკუთარ მდგომარეობას. ამას აკეთებენ ისინი საკუთარი ხელით, რა ჩვენ უნდა გავიკეთებინა, იმას აკეთებენ საკუთარი ხელით ოპოზიციის წარმომადგენლები. დარღვევა იყო, რა თქმა უნდა, სახეზე და ძალიან კარგია, რომ ამასთან დაკავშირებით სამართლებრივი პროცედურა დაიწყო და გამოძებული უნდა იქნეს, რა თქმა უნდა, ეს პროცედურა და უნდა დადგინდეს, რა თქმა უნდა, ვინ ჩადიოდა ამ მნიშვნელოვან სამართალდარღვევას და რა თქმა უნდა პასუხისმგებლობის საკითხებს უნდა დადგეს. პარალელურად ოპოზიციის მძიმე ბრალდებები ისინი სავარაუდოდ გაყალიბების საკითხებზე, თუმცა იგივე ოპოზიცია მტკიცებულებებს ისევ არ წარადგენს, მათ შორის არც პროკურატურაში და არც საზოგადოების წინაშე. რეალურად სადამდე შეიძლება მიიყვანონ ну თქვენ იცით რომ ბუნებაში არ არსებობს არავითარი მტკიცებულება. რაც ხო წინასაარჩევნო პერიოდს იყო უპრეცედენტო 7 გარემო და არავითარი დარღვევები არ დაფიქსირებიათ, არც ერთი რაიმე არსებით დარღვევა არ დაფიქსირებულა წინასაარჩევნო პერიოდში. რაც ხო არჩევნების დღეს პროცედურები წარიმართა არსებითად ელექტრონული წესით. ამორჩეულთა 90%-ზე მეტმა ხმა მისცა ელექტრონული წესით, მანამდე რეგისტრაცია გაიარა ელექტრონული წესით და მათი ხმებიც დაითვალა ელექტრონული წესით. აქედან გამომდინარე, რეალურად ოპოზიცია შეეჯახა ელექტრონულ აპარატებს და ვერას გახდა ამ ყველაფერთან დაკავშირებით გამომდინარე იქნა, რომ ყველაფერი წარიმართა აბსოლუტური სიზუსტით, ძალიან სწრაფი ტემპით დაითვალა არჩევნების შედეგები, შესაბამისად მოსადავებელი საერთოდ არაფერია. აქედან გამომდინარე, არის იმ მდგომარეობაში ბუნებრივი ოპოზიცია, ამიტომ ვერ თანამშრომლობენ ვერც პროკურატურასთან, მიუხედავად სახელმწიფო დეპარტამენტის მოწოდებისა. კიდევ ერთხელ გამიმერებ, რომ ისინი თავის ხელით აკეთებენ იმ საქმეს, რაც ჩვენ უნდა გავეკეთებინა. ამ ოპოზიციით ქვეყანა არ შეიძლება დიდხანს აგრძელებდეს პოლიტიკურ ცხოვრებას. ეს ოპოზიცია უნდა ჩანაცვლდეს ახალი ჯანსაღი პოლიტიკური ძალებით და რეალურად აქეთკენ მიყავთ მათ საკუთარი ხელით პროცესები. ну ეს ყველაფერი არის რეალურად ცარიელი პიარი და რა თქმა უნდა მხოლოდ პიარზეა გათვლილი. სინამდვილეში რა თქმა უნდა ასეთ აქტებს ვერავითარი ეფექტი ვერ ექნება. კიდევ ერთხელ გამიმერებ, ყველაფერი არის მშვიდად, წყნარად. შეჯამდება არჩევნების შედეგები, აქედან მე-10 დღეს გამიმართება პარლამენტის სხდომა. ამ შემდეგ დაიწყება საპარლამენტო ცხოვრება, აქედან ძალიან მალევე საუბრობთ იანვრის დასაწყისში გამართება პრეზიდენტის არჩევნები, ამის შემდეგ შედგება პრეზიდენტის ინაუგურაცია. ქვეყანა ჩვეულებრივად აგრძელებს ცხოვრებას, ხორციელდება არაერთი პროექტი, გრძელდება პროექტების განხორციელება. ჩვენ ვიწყებთ, რა თქმა უნდა, ჩვენი 4-წლიანი პროგრამის შესრულებას და ჩვენ პასუხისმგებელი ვართ იმაზე, რომ 4 წლის თავზე შესაბამის ანგარიშს ჩაუბარებთ ქართულ საზოგადოებას. ჩვეულებრივად შედაც კონკრეტულად გრძელდება პროცესები, დანარჩენი არის ჩვეულებრივად ქარიშხალი ჭიქაში, რის დადგმასაც ცდილობს ახლა ოპოზიცია. საჯარო მოხელეების შორის კორუფციის სიმცირით მსოფლიოში 22-ე, ევროპაში კი მე-11 ადგილზეა. ეს არის მსოფლიო ბანკის მორიგი შეფასება, როგორც შეფასება, რამ განაპირობა ეს მონაცემა? რეალურად ეს არის ერთ-ერთი მაჩვენებელი, რითაც შეგვიძლია ვიამაყოთ და
აქვე უნდა ითქვას ისიც, რომ ჩვენ გვაქვს კიდევ უფრო ამბიციური მიზანი, რასაც მე პარლამენტში გამოსვლისას საუბრობდით, ჩვენი ამბიციური მიზანია, რომ სოფლიო ქვეყნების სამეულში გავიდეთ ჩვენ კორუფციის სიმცირის თვალსაზრისით. კარგი ტემპი გვაქვს აღებული, ბევრი ნაბიჯი გადაიდგა, თუნდაც ამ ერთ წლის განმავლობაში მისათვის რომ შემცირებულიყო კიდევ უფრო მეტად კორუფციის დონე ჩვენს ქვეყანაში და მიმართულებით გავაგრძელებ ჩვენ, რა თქმა უნდა, მუშაობას. თქვენიცით, რომ მთავრობის საქმიანობა არის სრულად გამჭვირვალე, ყველა განკარგულება, ყველა გადაწყვეტილება საქართველოს მთავრობის ქვეყნდება და ასე გავაგრძელებთ, რა თქმა უნდა, გამჭვირვალეთ მუშაობას იმისათვის, რომ საზოგადოებას ჰქონდეს სრული ინფორმაცია მთავრობის მიერ მიღებულ თითოეულ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით. ჩვენი ერთ-ერთი ამბიციური ამბოცანა არის ის, რომ გავხდეთ მოწინავე ქვეყანა კორუფციის სიმცირის თვალსაზრისით მთელი მსოფლიოს მასშტაბით. Till nowadays, Georgia as a neighbor had a leading role in negotiations between Azerbaijan and Armenia. What will be in future, and what can you say about this also mine, maps, etc.? So we are proud of our friendly relationship.